იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირმა სპექტრმა პროექტის მოქალაქეთა ინტერესების დაცვა სამოქალაქო საზოგადოების რეგიონული ქსელის ფარგლებში სამუშაო ჯგუფის წევრებთან მორიგის შეხვედრა გამართა. სპექტრის წარმომადგენლებმა დაინტერესებულ მხარეთა აქტიური მონაწილეობით შეხვედრაზე პროექტის ხუთთვიანი მუშაობის შედეგები შეაჯამეს. ასევე გაეცნენ მონიტორინგის ჯგუფის ანგარიშ ტყიბულის ადგილობრივი გარემოსდაცვითი სამოქმედო გეგმით გათვალისწინებული ღონისძიების შესახებ. ინფორმაციას ტყიბულის წარმომარაგების ქსელის რეაბილიტაციისა და წყლის ხარისხის მდგომარეობასთან დაკავშირებით და საქნახშირი ჯეიჯი ჯგუფის საქმიანობით გარემოზე გამოწვეულ უარყოფითი ზემოქმედების შედეგებს. ამ დღეს სამომავლო პერსპექტივები და შესასრულებელი ღონისძიების განრიგიც დაისახა. Акценти იყო ზოგადად ის გარემოს დაცვით პრობლემები, რომლებიც არსებობს ტყიბულში, რა მოგვარდა, რა დარჩა მოუგვარებელი და რაც გაანალიზდა ის მიზეზები, რატომ ვერ შესულდა გარკვეულ სამუშაოში. ჩვენ მეუბნებით, რომ ასეთი ერთობლივი ძალისხმევით ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაც გარკვეულ წარმატებებს მივაღწევთ და საზოგადოების ცხოვრების პირობებით და სამუშაო პირობებით იქნება დაცული, დაცული იქნება მათი კონსტიტუციური უფლება იცხოვრონ ჯანსაღ გარემოში. ეს გეგმა შემოსავლა 2013 წელს და დაღონისებები ამ გეგმის შესაბამისად 2014 წელს განხორციელებული. ამასთან დაკავშირებით იყო დღევანდელი შეხვედრა. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ შეხვედრის. თითქმის 6 თვეა უკვე სამუშაო ჯგუფი მონიტორინგს ეწევით ამ კუთხით. ამ საკითხებთან დაკავშირებით მოხდა ის, რომ რამდენიმე პროექტი დაფინანსებული არის და არის წინსვლა და ველოდებით კიდევ უკეთეს შედეგს. პროექტი იმერეთის მხარის მეცნიერთა კავშირის სპექტრისა და ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდის მიერ განხორციელდა.